Ფირფასო მეგობრებო, ხოთ მიესალმო ჩვენი განაცემის სტუმარი დათო ლიკლიკაძე. შენ ვერ წარმოიდგენ დათო, როგორ მიხარია ხოლმე შენი განაცემაში მოყვანა, იმიტომ რომ იმ დღეს ვარ ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ აი სრულად მეკიერა მთელ ქვეყანას აბედნიერებ. მოდი ესე. ძალიან დიდი მადლობა. მაგრამ ერთი ძალიან ისეთი რაღაცა თქვათ შემემთხვა. შემემთხვა, რომ იტალიაში აღმოჩნდი ამ კორონავირუსების დროს რა და კი იყო დიდი ამბავი ამასთან დაკავშირებით, ხო? ანუ სხვათა შორის ქუთაისში ზრდილობიან ფორმას დაემატა ერთი საკიდე. დაუშვათ, ყავას დალებთ ჩაის, ხა ეს როცა სტუმრად მიდიხარ, ყავას დალებთ ჩაის დალებთ თუ ხელებს დაემატ საპნით. სხვათა შორის ეს 90-იან წლებშიც ოჯახებში ადრე ხო რესტორნები არ იყო. რესტორნები, ну ახლა კაფეები და ისე და ოჯახებში დავდიოდი დაბადების დღეებსაც, ხო? ეს ის პერიოდია, დაბადების დღეებზე რო არავინ არ ჭამდა. ხო, ჩვენ მაგას დავდიოდი დაბადების დღეებზე დავდიოდით და უყურებდით ერთმანეთს, ესე. მარტო მევჭამდი ქუთაისში, ოღონდ. და მე ყველა ეს რა იყო, საჭმელად მოდი? ხო და ოღონდ განარჩიო და ყველაშიო და მარა შუქი როგორც კი წავიდოდა და ასეთი იცოცხლეთ 90-იან წლებში, სულ მიდიოდა მერე იწებოდა ჭამა და იქ შეიძლება ჩანგალე მოგხვედროდა ხეზე და რაღაცა მეშინო და ყოველთვის მანამდე ჭამდი, სანამ შუქი ჩაქრებოდა. ხო და იქ მაგათად ოჯახსტუმრად რომ მიხვიდოდით, ჩაის დალებთ უშაქროთ თუ ხელებს დაიბან საპნით. იქ უკვე არ ჩვენ გაგეთებია, მაგრამ ეხა პირდაპირ თავაზობენ საპნით დაბანას, პრობლემა არ არის. კი, იმიტომ შედის უკვე ისი უკვე მსახურებაში. რა შეეხება ეხლა ჩემს კორონას და იტალიას? ხო, სხვა შორის იტალიაში წავედით ქუთაისელი მსახიობები, ლადო მესხიშვილის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის 6 მსახიობი, ახალგაზრდული თეატრის მსახიობებიც, რომელსაც მე წარმოვადგენდი, ვიყავით ვენეციაში ნიღბების კარნავალზე. მაგრამ მაშინ კორონავირუსი ამბები არ იყო ატეხილი. და ესა, ნუ რა ატყდა აქედან ამბავი თელ საქართველოსთან და რა ხდება მან რა კიდათ კორონავირუსი, სადაც ჩვენ მაშინ ჩვენ გავაგებიეთ ხალხს საერთოდ რა იყო კორონავირუსი იტალიაში. იმიტომ რომ ყველა ისა რა ქვია, ეს ნიღბები ხო გავიკეთეთ? ეხლა თითქოს ნიღაბი არ უნდა გაგიკვირდეს ვენეციაში, ყველა ნიღბის ფესტივალია საერთოდ. ხო, კარნავალია მაგისი. ხო და მაგრამ ასე ყველა შეეშინდა და რაშია საქმეობა. იქ ისე შემწვა, ხო? იმიტომ ექიმების პაროდიას ვაკეთებდი. ასე ექიმები და ხალხი ბოტუებს იღებდა ტურისტები ჩვენთან. პირველი ნიღბიანები ვიყავით ასე ვთქვა. და ეხლა უკვე დღეს სოფლიოში აღარ არის უკვე ნიღბებით ისა და მაგრამ ნუ ისეთი პანიკა იყო, ისეთი ამბავი იყო ისა ამასთან დაკავშირებით, რომ ხალხი პირდაპირ ამკრძალეს საქართველოსში, რომ არ ჩამოხვიდე, ხო? და მე წერდი, რომ ნახეთ ერთი სააკაშვილი ბოკერიასიაში ხო არა ვარ შეყვანილი, რა თქვი, არ ჩამოვიდე. რა დავაშავე, იტალიაში ვიყავი ხო ბოლოს და ბოლოს და ისა ძალიან ბევრი ფაქტია იტალიაში, ბევრი შეხვევა. არა და მე ხა თავიდან კი ამ ხუმრობით შევხედი ამ ყველაფერს, მაგრამ სერიოზული დისკრიმინაციის მსხვერპლი გავხდი. ეხლა მართლა რომ რა მეკჭირდეს, წარმომიდგენია ამ ქვეყანაში რას გისამენ? ნუ აღარავინ აღარ მესალმება, შორიდან მიქნევს ყველა თავს, საერთოდ აღარავინ. ის კი არა და ჩემი პარიკმახერი ჯეირანა, რომელიც ქუთაისში ცნობილია. ქუთაისში ცნობილია. ჯეირანა თმებს კრიჭავს 45 წამში საერთოდ, ეს ცნობილია. და მე 30 წამში შემკრიჭა. ესე შემომახვია მომაცირა გადი მითხრა. ხო, ნახან იტალიაში ვიყავ, ნახო მითხრა. ფული არ მინდა, ფული მითხრა. და ფული არ მინდა, დიდათ არც დავაძალე, მაგრამ ისე ისე მომაძახა. შემდეგ მოსლაზე მომეცი ორის ერთადო. იმიგრა თუ გადარჩა, ორისას მე რიავიღებ ერთადო. Ну ძალიან შეშინებულია ხალხი. ჩემი მეგობარი, მსახიობი ენდი ძიძავა, აი ჩემი ცოლის დაქალებში რომ ნანუნა, ჩიკას დედა. ჩიკას დედა შეთამაშობ, ჩემი მეგობარია. Ну სრული ისტერიკა აქვს საერთოდ მაგას ნებისმიერ დაავადებაზე. არ დარჩა დაავადება მსოფლიოში, რომელიც მან არ დაიბრალა თავის თავზე. ხო, სხვა შორის ისა. ანუ შიში აქვს ავადმყოფობა. შიში აქვს ჩვეულებრივი. სხვა შორის ბოლო სამი წელი კიბოს ებძოდა, არ არსებულ კიბოს, მაგრამ ამას ხო ეხლა
ეს სერიალი ყველა მიცით ჩიკაზე დასვით. და უნდა იცოდეთ რომ არის სასწაული ჰობია აქ რა ამ დაავადების და ზოგადად არ რაც ერთი სულიერ როდის გამოჩნდება ახალი დაავადება სოფლიოში. ამბობს რომ მე მაქვს. და ისა ჩამოთვალე სიმპტომები კორონავირუსსა და მე მქონდა თქვა. არა არ ქონია ენდი ვინმე კი მქონდა და ორი თვია წერს ოღონდ რომ კორონა მაქვს და გაჩვილი არ აქვს ყურადღებას. ისე მიეჩვია უკვე ისე მიეჩვია საზოგადოება რომ ენდის ყველაფერი ჭირს რაც არსებობს დაავადება. ხონდა ორი თვია წერს კორონა მაქვს და კაციშვილი არ აკითხავს. მე ვიზახი არა მაქვს. და ხალხი გამირმის ქუჩაში რომ გავდივარ, ნუ უძიმეს დღეში ვარ რა. ზოგადად გამოიკვლიე რა გაქვს როგორ ჰო იძულებული გავხდი მე რა იმიტომ რომ ჯერ სხვა შორის ისა ფული დაგახარჯინეს ერთი გამოგავრო არა არა ეს უფასოა გამოკლება და ამიტომ შეგვიძლია მართლა შემეშინდა რახან უფასო იყო თორე ზუსტად ვიცე ხო და მივედი და მითხესო არაფერი სამაგისო არჩისო ყველანაირად ისა და ეს მეზობლებში გავახმოვანე რომ ისა ვიყავი გამოკლევებზე არაფერი ამიტომ გამირბის ყველა მეზობელი ოჯახის წევრი ჩემები ბაკურიანში არიან მისმერე წასული მეტრება შვილი ძოლი ხო და ხა ამიტომ არ მიკვირს საზოგადოები საკუთარ სახლში მარტო დავწ საერთოდ ხო და ისა ძალიან გამიკვირს და ისე როდან პატიჟეთ ხო და და ისა ვეუბნები რომ ისა თქო მეზობლებს აივანზე გადმოვდექი და მომობ რომ ვიყავი გამოკლევებზე მეთქი და ისა არაფერი ისეთი ამჭის და რუსკართველა მეზობელი მყავს ერთი და ისა დათო რა კარგია რომ გამოკლევებული ხარ კარგია გამ ეს ის რუსკართველაა ისა ამას წინათ ორი წლის უკან თუ რაღაც რომ მოვყევი აქ ბაზარში რომ შემხვდა და დედას მოკითხვა შეეციო გადაეციო გადაეცი რომ დაეცხა ანუ და საყვარელი ხალია და ესე გამოკლევებული გონი ვარ ანუ პრინციპში კი ვარ გამოკლეული ხო იცი რა უნდა გითხო და თო აი მაგალითად ეხლა ეს მეზობლები რაღაცა გაგირბიან რაღაც ზოგადად ეხლა ქუჩაში გიწევს გასვლა ხალხი როგორ ხვდება თვითონ არა ნუ ახლა ხალხი მხვდება კი ცნობადობა მაღალი მაქვს რაც თქვენი დამსახურებაცაა და ბევრი სხვა ტელევიზიების და გადაცემებს არა თქვენი განსაკუთრებით არ ისა ნუ მაშინაც კი ვთქვი რომ პრაქტიკულად სამაშტო ტაქსში მე ფულს აღარ ვიხდი ჩვეულებრივად ყველა პატიჟებს და აქვე მინდა ვისარგებლო შეხედე მადლობა უთხრა ქუთაისელ მარშრუტკი მსგოლებს მეტი მე რა შემიძლია ხო და ისა ვაიმე სხვათა შორის ამ ცნობადობაზე მგითხრა ისა გუარში გამოჭერი და ორი ბიჭი არ და აი შენ გენაცვალე და მიწახეს ძალიან ხშირა რომ აჭერებენ ასე და შენ ხარ ჩვენი ნამდვილი ქუთაისელი და კაცი ვინ არის და მადლობა ამ დროს ავიწურები ხოლმე რომ თითქოს არ ვიმსახურებ რაღაცა ისე გადავაქნევ თავს რას ამბობ ხო და აი ნამდვილი ქუთაისელი ოხ რა ენა გაკ რაღაცა ნუ რაღაცა ავიწურე ხო და აი ხო უკვე დიდი მადლობა უნდა დამემშვიდობო რაღაცა და აბა დროშა ვერ დაკიდენ ხო მაშობ ეძახლება ორა ენა გაკ გოგიცუაია მეგონე ჩეულებრივა. რატო? რა წონაზე ხარ თუ რა? წონაზე მე მგონი გოგის გავასრებთ. გოგის დავეწია და გადავასარი, ნუ წონაზე ნამდვილად მოვიმატე. ხო, მაგრამ აი მახა წონა რაც სიმაღლეს შეესაბამება, ხო ესე ხო იკვლევენ. კი, მე გამოვიკვლია ეგეც ხოთა შორის, ეგეც გამოვიკვლია და ჩემი იდეალური სიმაღლე გამოვიდა 4 მეტრი. ჩემ წონასთან მიმართებაში. ხო, სხვა გზა არა მაქვს. 4 მეტრი უნდა ვიყო ხა ამ წონით. ხო. ხო. მაგრამ არის ისე, ზოგადად ესე ახლა ნუ ქუთაისში ხო არის რაღაცა ის თავარი სკვერი შეხოთ მასში ვცხოვრობ მოედანზე ხო? კი, მოედანზე ვცხოვრობ. იქ სკვერში რას ლაპარაკობს ხალხი? ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. სამსახურიდან, სახლში ბულვარით გადავდივარ. ხო, ეგ არის ხო. ხოლმე ქუთაისის ამბები მანდარი, ხო? კი, თითქოს ხო ამოუწურავი მადანი აქედან ვიღებ შეიძლება იუგორს, მაგრამ ერთი რაღაცას შემემთხვა, დედაცასაცილოთ არ მაგონდება, მაგრამ ნუ მოყვები ესა ამ ბაღის კიდის კაცები არიან შეკრებილი, ეს ჩვენი ძველი ავტორიტეტი კაცები რა თავის დროს ყველა რაღაცას წარმოადგენდა ქუთაისში და იქ იყრიან თავს და გავიარე ხა და რაღაცა ერთი ორატორობს ყובה და ყველა იმ კაცის დედა მოვტანო ვინც ყველა მთავრობას ტრაქს უკიცინებსო ხო და გავჩერდი უცებ და აღარ გამოუხედია ჩემს კანად და ალბათ უბრალოდ დამთხევა ალბათ უბრალოდ დამთხევა ახო იქნება ჩემზე არ ამობი და გავიარე ამაყად გადავედი
შეყო შეყო სულ მუშაობ ყველა ყველა ამთავრობის დროს კი აბსოლუტურად 22 წელია იმდენი მე რიმა გამოცვლილი და ნახან მე აღარ გამომხედეს ხო იგიტერ რომ ეს იყო უბრალო დამთხევა და ასე რომ მე არავინ არ მაგინებს ჩემს კალაქში უბრალოდ მივიღე ჩემ თავზე არ დაგიმალო ხო მაგრამ ეხლა ეს ხო აი მაგალითად რაზე ღიზიანდები ყველაზე უფრო მეტად რა მაინტერესებს აი ხა ხო შეიძლება ამაზე გაბრაზდი მაგრამ არ გაბრაზდი რა არა როგორც ესე არ უბრაზდები იუმორის მიმღებლობა მაქვს იმიტომ რომ სხვას თუ აშაღირებს შენ თავიც უნდა აიშაღირო და უნდა მიიღო კიდეც რაზე ღიზიანდები თითქმის ხო ისა რა ქვია აი ღიზიანდები საიდუმლოს აი საიდუმლოს ის ფენომენზე ზოგადად რომ როცა გეუნებიან რომ ისა საიდუმლოს გეტყვი და მარტო შენიცი ხო ახლა საიდუმლო იმიტომ მინდა სხვასაც რომ მოუყვე მარტო შენ რო იცი საიდუმლო просто რატომ უნდა მიდოდეს ხო და ისა ხე მარა ყველაზე кай რა არის იცი საიდუმლოს იყვები არავის არ უთხრა თან გეუნება რომ მარტო შენ იცი ესე იგი ახლა რაღაცა 90-იან წლებში ვიღაცამ რომ მომიყვა ვინ ვისთან წევს მარტო მე ვიცი და თელი ცხოვრება უნდა ვიცოდე მარტო მე ხო და მარტო მე თუ ვიცი მარტო მე თუ ვიცი თელ დედამიწაზე რა ჯანდაბა თვიდა მაგრამ ეს ნუ მიყვი მაშინ თუ არ უნდა მოვე საიდუმლოს ხიბლისა სხვასაც რო უყვევი მაშინ ხარ გაიტივი ხო ხო რა რაღაცა ვიცი და შენც გიყვები რაღაცა ვიცი და მარტო მე ვიცი დედამიწაზე ჩვენ ხო გამისკდა გული მარტო მე რო ვიცი არ მინდა ნუ მიყვევი თუ არ უნდა მოვე ხო და ასე რომ ახლა მე ვეუნები ყველას საიდუმლო რომელიც მარტო მე უნდა ვიცოდე და სიცოცხლის ბოლომდე უნდა შევინახო ხა არ მინდა საიდუმლოს ჩემთვის ხებელი აქვს სხვასაც რო უყვევი რა თქმა უნდა შენი შეყვეთ და რა სხვა ყვება ხო მაგრამ ის ხო ქსიამოვნებს სხვა რო გიყვება საიდუმლოს 100 ეგ თუ არ გაეცი რა თვითონ მაგრამ ყოველთვის ღიზიანდები ამაზეს მარტო შენიცი და არსად არ თქვა ეგ მაგარია ხო იცი რა არის ხა კიდე ერთი თემა მინდა ნუ ძალიან ბევრი თემა რაღაცა სოციალურ თემებს ძალიან კარგად ითვისებ და იუმორში კარგად ატარებ ხოლმე. აი მაგალითად არის კიდე რავი რა თემა შეიძლება რა თემაზე შეიძლება რომ აი ბევრი ხუმრობა მოიფიქროთ აი ხა. სიტყვა ნათლობა. ნათლობა ბევრი ნათლული ყავს თუ არა? ხო, მე ვიცი კი, რატო იცი? სათოთ ქუთაისში განათლიებენ წარმატების მიხედვით. რაც ხშირად რომ ჩანვარ ტელევიზორში, გონიათ რომ გონიათ რომ ჩქვა მომეკითხება ქვეყანაში. ხო, ხო და ამიტომ ბევრი მანათლიებს ბავშვთა. სხვათაშორ სულ ასე იყო, ასე მე კი არა. სულ ასე იყო, ხო? ისა ნათლიებს გამორჩენის მიხედვით ვირჩევდით მე, სხვაც, სხვები, სხვა ოჯახები, იმიტომ რომ ისა ადრე იყო ქალაქომის და მდივნების და პროკურორების უნდა მოენათლა და მაშინ იყავი კაი ტიპი, მე 90-იან წლებში ქურდი თუ იყო ნათლია კარგი იყო. ანუ სულიერების მიხედვით ახლა ნათლიას ვერ ანარჩევს, დღესაც რა თქმა უნდა სამარაგი. ხო, თუ რაში გამოიყენება თუ ბევრი ფული აქვს ნათლიას, იმის და მიხედვით არჩევენ და ნუ წარმატებული უნდა იყოს, ფულიანი უნდა იყოს. ნუ მათ შორის ალბათ ცნობადიც, იმიტომ რომ მე ახლა იციე 5-5 ნათლია. ხო და ჩემი ძმაკაცის შვილის ისტორიას მოგიყვებით, ფანტასტიკური ისტორიას, რომელიც ნათლად გამოსახავს. ზოგადად აი ამ შეკითხვაზე პასუხი იქნება, ამაზე უკეთესად ალბათ ვერ გიპასუხე. ესა სამი ნათლი აღავს ამ ჩემი ძმაკაცის შვილს. ხო და წამოიზარდა ხეზე და სამივე დაჭერილია, მათ შორის ერთი ქალი. ხო და ეუნა მამაო, ეს ჩემი ნათლიებმაო, რა გააფუჭესო, რატო არიანო დაჭერილიო. ხო და ნუ ეს პირველი ნათლიაო, წამალზე ზისო, ხო რა, ცოტა ნარკომანობა შეხვთაო რა. ხო. ხო, ლათისე ვერ იმეტებს, ახლა და ნარკომანი იყო და ნუ წამალზე ზისო. მეორე ნათლიაო, მეორეო მკვლელობაზე ზისო. მკვლელი კი არ არისო, უბრალოდ ის არა ქვია ნასვამი იყო შემთხვევა ხო შემთხვევა იყო და ღმერთმა ყველა და არავინ არ ავარ დაზღვეული ამისგანო და ამაზე ეს ქალი ნათლია რატო ზისო ხო მაგას ტურისტული ქონდაო და რაღაცა ადრე მევიზეობა რო იყო ფულები აგრიბა და გადააგდო ეს თაღლითობაზე ზისო რა ეს და უღურებს ვაში და კი მარა უდებოდი და უცებ მომნათლე თუ რა ხო იყო ასე რომ აი ცუდათაა ბავშვი და უცებ მომნათლეთ რო იყვიან და გადარჩება ხდებოდი და უცებ მომნათლეთ მამიტო რატო მყავს ეს ყველას ვიღაცა ნათლია რაღაცა ქალაქის მერი რაღაცა ქარხნის დირექტორი ულიანი მე რატო მომნათლა ყველა მატიმარმა ეხ კაია აი ესე იგი მოდი უცბად რავი ახალი სამსახური ხარ დაგემატებია ბევრი სამ ყოველ წელს მოდი ხარ თითო ახალი ხო არა სამსახური არც ერთი არ დაემატებია მაგრამ არც მომიკლია
დათვლილი გაგიზი რამდენი დიდობა უფრო განვამტკიცე ხოლაშორის ეს მაისური ბარსელონაში ვიყავი ბოლოს და ჩემ ერთ-ერთმა კლიენტმა მაჩუკა ეს ხოლაშორის ახლა ვაკეთებ ისა ძვირიანტურებს ასე ვთქვა ვისაც ფული აქვს ხო და ახლა დავიწყოთ ახლა იქედან ვისაც ფული არ აქვს რა ემოგზაურება ხო თავისთავად და ხო და ესა ძალიან კაი ეს ძვირიანტურებს რო ვაკეთებ ხო რაღაცა ის მაგ ესე ქვია ძვირიანტ ერთამინ ასე ქვია ხო ელიტურ ტურებს ვაკეთებ და ძვირიანეს ძვირიანი ტური ესე ქვია ხო პიტა კათოლიკე გეგესთან ერთად ეგა ბანდა სიფირე ხო კი ბატონო ისევ ისე სამსახურებს სადაც ჟურნალისტიკაში თეატრში ისევ ახალგაზრდა თეატრში და თეატრში მიუხედავად იმისა რომ ახლა თეთრი ჩემი ცხოვრება იყო რომ თეატრს მქონდა დავაკავშირებოდი ბავშვობიდან თეატრში ვიზრდებოდი მაგრამ ნუ მოხდა ისე რომ თეატრში საბოლოო ძირითად პროფესიათ რომ სახელობა მექცია აუცილებლად შეერი მოგდებოდი მისედაც არც ამახელ არტისტი ვიყავი და არც იმხელ არტისტებს აქვს დიდი კარგად საქმე ხო და ეს ამიტომ ეს თეატრში დავრჩი რა მაინც ბოლომდე და ძალიან კარგად მახსენდება ნუგზალ ორთქიფანიძე სახელოვანი ძალიან მაგარი რეჟისორი ადრეც გიყვებოდით ბატონ ნუგზარის ისტორიებს ხო და ესა ბატონ ნუგზარს მოწონდა ყველა ვის არ მოწონს ეხა რომ სულ ამბობდა რომ სცენიური ხიბლი თუ აქ უნიჭოსაც ავიტან სცენაზე ოღონ უნდა იყოს ლამაზი ამბობდა და აქ იყო ჩემი საქმე ძალიან გლახათ კიდე იყავ ნიჭიერი კიდე ხო იმიტომ რომ ეხა ნუ ახლა მისიც მესმოდა რომ ფიზიკურად გინდა ლამაზი სცენაზე ეხა ვისო და ესა ხო და ცოტა ვიჩაგრებოდი ამ კუთხით ცოტა კი არა კარგადაც ვიჩაგრებოდი ეს როლებზეც აისახებოდა თორე ახლა ფიზიკურად ახლა ვერც ასე შემსრულდა ვერც ისე და ესა და ძალიან ბრაზდებოდა დაგვიანებაზე. თეატრში მყავდა ბიჭები, კრასავეცები, ერთმანეთზე ლამაზები, ზაზაგორდეზიანი, ლაშა ზალკალია, ძალიან ლამაზები მყავდა ყველა ბიჭები. ხო და ესა და ამათ ჰქონდათ როლები და მე მქონდა ისინი მოდიან ხმაკულისებიდან და ასეთი როლები. რაც უფრო დამალავდა მოწოდა რეჟისორს ჩემი ისა. ხო და ახლა გამიარა და ადრე ძალიან ვიბოღმებოდი ამ ბიჭებზე რომ ლამაზები ვინც იყვნენ. ხო ახლა წლებმა მერე ისა წლებმა ხო იცი მათ ბევრი წაართვა ცილამაზ და მე ისევ ასეთ დავჭი და კიდე უკეთესი და ასე რომ ხო წლებმა უფრო ჩემზე იმუშავა ვიდრე მათზე და ისა ახლა აღარა ვარ ისე გაღიზიანებული და შეიძლება უკვე ამის იუმორში მოყოლა. ხო და ისა ზაზა გორდეზიანი ვიცახსენე მართლა ძალიან ლამაზი იყო ხო და ისა დააგვიანა ერთხელ და რეპეტიცია ხო დააგვიანა და მე რეჟისორის გასაგონებ აი ეს დააგვიანება რა უბედურება ხო დააგვიანება ხო და მართლაც გადაირია ნუგზარი არ მჭირდება ვინც აგვიანებს ხო და ეხლა გწაეთრება თია და როლს დააგდებს როგორც მოვა ვახ როგორ გამიხარდა ხო გამიხარდა რაღაც არასოდეს არ და როგორ უნდა დააგვიანო როგორ დააგვიანო საერთო და გავდივარ აქეთ იქეთ რაღაც აქეთ იქეთ და ხო და რაღაც აჭრილია უკვე არიწყება რებე და ა მოვიდა დათოლი კლიკაცი ადრე რა ეს უსაქმური ადრე რომ მოვიდა ხო და ახლა რას ამბობთ რატომ ნგზარას კი არ მოვიდა ხო რაღაც ხო და მოვიდა ზაზა როგორც იქნა მოვიდა ზაზა და მგონია რომ ეხა როლსაც წაართმევს, მასაც კოსტიუმით უკვე ეცვა რომ შემოვიდა ეს სპექტაკლი კოსტიუმი, მასაც შემოადგლისავს, გააგდებს თეატრიდან და ზაზა დაიძახა, როგორც იქნა მოხმედი, ჩემო ლამაზო გადაეხვია ზაზას. გადაეხვია ზაზას უყურებას და მან ნუგზარ მე ვთქარ, ანაირი სამართლიანობა ახლა ეს მე ვთქარ, მე რო დამეგვიანებია თეატრიდან გამაგდებდით მეთქი და მომისმინე გენაცალე ერთი წეთიო მითხრა ისა უშნო არტისტის ადრემოსთას ლამაზზე დაგვიანება რომ მიჩემია ხო იცი კიდე მე გავლანძა კიდე მე გავილანძე არაფრისთვის ხო უშნო არტისტის ადრემოსთას ლამაზის და დაგვიანების რომ მიჩემია ესო უნდა იცოდე რა მაგარი ესო უნდა იცოდე მირთი ჩვენი გამაგრებელი სასმელი ბოლოში კიდე მე გავილანძე. ეს მაგარია. თუ ეს თვითკრიტიკული ხუმრობები ძალიან მომწონს შენ. ნუ ახლა თავს ყოველთვის საფასებ ხოლმე რაღაცა არ იხუმრებს, სხვა იხუმრებს. მეუბნია მოასრო, ლამაზად მაინც იხუმრებ. მე შენ რო სხვაზე ხუმრობ, იმას უკვე აღარ წის, ხო ეგ არის, ხო ეგ ხო, სხვათა შორის ეგ არა მარტო იმიტომ რომ ძალიან ლაღი ვარ. ზოგადად ცხოვრებაში ჩემი პრინციპი ესეთია, რომ ისა, ეხა ამდენ ვიღაცებზე რო უყვებიდა, ხუმრობდო, დავიწყე ჩემი მეგობრებით, ნათესავებით, დამთავრებული და ოჯახის წევრებით, ეხა თუ შენ თავზე არ ხუმრობ,
شنت از رو خمروب هستی یوموریا داد تو سوس خوازه خمروب داشتن تازه خسته از اونجا مامن بلوبا از اگر ایوموریا شنی اپراتوری اونیسس پopolar اونیسس روملت گذاشت آه اخه ویتولی رو اونیسس گارشه اگه ارگا موبی داد درمان دلیش اونیسس رگوندی اونیسس نو یومور جانکایی اگه که ایسه ویسه پرماشیا میتاد گذشته زمان بری میم در روبیگا اوج تا اوکا فیسبوک سه دا خو مرا میسازم تکیس تو رو زم پیوری اکب سوکه مازدا نام دولت کارگی اوموری اک خدا ایمی تو آرم تکیس رو ما سارا اکسیس رات می ماکسانو از هریت خوش خالقی گام است لاست تابیست ویست ازدا خالقی دیدن می دیس ما استند اسرم چه مگز سارکوی تابزدا دیدات آرت سیلوب می ساتو کدات صبحش مغولا سان رایم است تابیست ویسا خوب روبس پیدا کیت چه بیزد سینت رسپس خو دی رو تو دایی گروزه با ماشین دو کاتر وقت هم گام اتکمازه ایسا تو دایی گروزه با ماشین رو ایسا ای آخر تلس مگر تان رای مروخته با سیتونو بیل جورنالیست هم دایماس رو اگزام نیان ارگانیزاسیه بی بانک بی سخواه سخواه انجیو بی سامینیستر بی اوتخه بی خو اگزام نیان اگر نوبات بی ساچوکره بی خوت بی آمانات بی اگر تا خود بی تاسات ملیت کند خان مثلا اکسسوار بی سند نو راگیت خره خم کوتاهیشی اگزام نیب تو لیستن میمگونی خویل هم اگزام نیست تو مودیز دا مودیز مودیز دا مودیز اگزام نیست چون ای ماشین صوتا ای بغ میبا ایت خوب باش کارات خوب تن تن نیست تا میت سخ خوب تر مادلو باس خوب ولگرو وای میز رکریاتی ولی بخار دیدی مادلو با باره سام باشی دایی غالا او کوی امدنیم گیت مم دیس خوب تبیت اسکولا فریدا آره دا می ما با بی سول سخشی آرت خوروب سادات اورو تاکیاشیم خورو پاکت سنترشی از می اوگل رات موبی قانه گاد موبدی ایسا تو ره خد ساکلیم خیلی ما کلا او تاکیاش تبر نمواب ایسا ام پدر سخشیم خور پاتر پاتر سخشیم چطور بود؟ اونی سه سوگ هم اویدا کلشی راگاتا قطی مویدا کیده خدا؟ ایم را سخشی ارگوی پاتی جمی پاتر سخشی مگ میتونه ارگوی تبیودا استم ده قطر سادات هم اما اویدا من اونی سه زخ ولازه مگاری استوریت الس راتی خو ارویتی هم از مگاری راوند ای خوست اونیسس مزوبلس شاید زینت خوبه بی. دایی بادا اوری واش کاتسی. خدا گذا سولی خو خسنا خواهد بود. چه موبیدن در لگت سای نخوار اویتی هم باشی زگت. و جاکی گذا ویده سنا خواهد تا. راد ارت باش دار کس میکایلی میورز دار کس گابریلی. ای خخ ریلیگیوری سخیله بیه خم مداشیه دایی. سرت تاورانگلو سخیله میکایل دا گابریل دا. او گوره بسونیس راکویات میکایل گابریلی. اگه نی ارتا تر دمینه خو چه بچه کاتن مسول. میکایل گابریل. کم پدر میکایل گابریلی. آره مامان چه کسی کاره نه؟ خوبستان میکایل. چه خوبستان هر میدن مگه نیو ارتا دو. سال سال که میدن روزا میز دبیان. ایتی نمود نگید خو. ایخا بگال تا اجاقسیس خلا پرشن شه گاکا نو جه بازارشی چه چه دادی تو آن کی بازارشی می داد دیواری سر کویا ایم دو کار واروین دو بیبین مصر پولی ارمو بیته خوز برات آن شهر مگات کرد خود هنت آن شهر او برالو تی سر کویا آرت سه تاری زیاد چه مجاقشی بازاری خود ایشل بولی وار خود تو گی خورت بازارشی اول آره تر آرتی یک فهمک بازاری است من منم چنو بنم بازارشی دا نو پرکتیکولا دیسم تو آنلشی پول سر بیختی داسه در آگات سر سخته شوری سه ایستی پاسی یک بروکولز دا کباب چون قبلا گذشته دیده باش پرکتیکولا در تصمیم شیار بیخته پولز دا راحت سعی صوره بیوخر خلو بیزگند ای میوره تا که اگر چه موبیل تو میره بچکو بیم اتا و میره میوره تا چه موبیلی خال می ای میره تا ای میمه تور میته تا اگر چه موبیل از دادی وردم چوک نیا آه گولشی کی پیکر میوره کی اره از دام میوه کن چه مودی خبره پیکر من البات باشوری سی سر کویم ولسات می‌بخیدولم. ولی از این واری وطول سیر اگه تا ساکرتولوشی. ما مرتو کوتاهیشی اره. میمیره چی را تو ایتی می‌تاره ایسان. چه چون اره گوکه از مغازه‌شی ولی چه زنیس کلدورا ایسه اگرالو بازرپشی بخیدولم تا چی را گواد کوه به خال مه خالی خسه وام باب. خودا ایسه را که ام باشی استویس گانسا کوتربی تو ماری لو قلی رو تام چیر دبا. گدوغنی دانی که ارتی مخوتی به بچام اصول دا ایساو قلیو یکی ده وی قلیو کای قلی ما که گدوغنی سوپ لیست دا خودا گابسین جه خرگ او زان ماری لیانیه ببیم میاد خاری سام میماری لو میداد کد. ایسو گاری دن آکوم. اصلا از ماری لو ساده. یکی اشی اینه که ببیم. گاری دن. قلا قریس قلا قریسو. تازه گذا اول ماری لیانیه را آره نهی داتو. آره مامات خوب ببیم میاد خاری. پول زیاره ما مطلع را مکان خرود. شلوش کی دولاب خونو باید کتیکوس مطلع را مک. لب میدارو خاری سکن شوید آنها. کلاد ماسه تی گفته بولی تارا وره. خدا. ایسام. آره تو مگات خود شلو.
ჩემ მიარჩავიდე ცოცხალი გოდოგანში და მე და მეტაკოს მანქანა და ჩემი შვილის რაღაცა ძლები დავიკავე პირში რაღაცა წევლა აინა ვაიმე დედა შემეში ნახე ვაიმე ქალბატონო გეხვეწებით ამ ყოველს არ გადაშენებია პატრონი რა სიმიზე პატრონიც მე ვარ შვილო მაგრამ მართლა გადავშენე არა მაგის ხმა არ მიდოდა ქალბატონო მე უთხარი გეხვეწები არ გინდათ ესა და თუ გატყუებდეო და კაი წავიღე იმ წუთში ვიყიდე ხი მე დაიწევლა ქალმა ხო და მივიტანეთ სახლში გავჭერით ეს ყველი და ნუ უფრო მარილიანი ნუ გენახოს ნუ გაგესინჯოს ხო და ისევ ამიტყდა სახლში ერთი ამბავი ჭუბი რო არა შენ არის ყველი სიტყვა თან არ გიძულებ თან გეჭუბებია სულ ხო და ყველზე კი არ ნერვიულობდი ფიქრობდი ნეტა ის ქალი ჩაიყვანა ცოცხალი და კიდე რაღაცა ცოდვა არ ავიკიდო თუმცა არც ერთი ის ქალი ისე იწევლებოდა არც ერთი ლოგიკით ის ქალი ახლა ცოცხალი არ უნდა იყოს და ის კი არა მისი შვილი შვილები ნეტა ხო არიან კარგა ზოგადად ერთი ცხრაში დაომავლობა მაინც სასაული ჩაატარა ყველა სასაული ჩამიტარა დიდი ყველანაირი გათვლებით ცოცხალი არ უნდა არ არანაირად ახლა ის ქალი ცოცხალი არ უნდა იყოს სამწუხაროდ სამწუხაროდ ყველის მეტი რა როგორ გავიმართე მაგისთვის ხო კი იცი რა არის გადაცემაში დედა შენზე ყვები ხოლმე რაღაცა დღეს ხმა არ მოგიღია მაგ ამბავზე მაგ თემაზე რა არის იცი შენო მე უნ უმაღადაებს სულო მითხრა ხო და ეს არა ქვია და პოპულარულო გავხადი არაო სულ არა რაღაცას ახლა როარ ვახსენო მე მაგაზე მოვა გული ზუსტად ვიცი ხო როგორი კლდიაშვილია გუდაბზიკა პირიქით ხო არა ერთი სანამ დაიწყებ მაგას ერთი ის იყო რაღაც გადაცემას უყურებდი რო ყვებოდი დედის დღეს რო ყვებოდი როგორ ქცემდა დედას კამბრი როგორ ქცევდა არა ეს დედის დღეზე კაი ისტორიაა დამბადიჟეს ადგილობრივ ტელევიზიაში ხო და დედა თუ ქცემდა პირველი შეკითხვა დიახ ქცემდა მე უთხარი ხო და რაი არაღებით და ტოფით და მაშინ თქვი კამბრით და ის არა ქვია წკეპლით ქცემდა სამ უიმე დედა ქცემდა კი არა ისე ქცემდა რომ მოუყვა ეს ამბები იუნისეფი დაიჭერს ჩვეულებრივ ან განრიდებას მაინც გაუკეთებს ხო და ესა მე ძიძა არ ამყავს და ხა ვერაფერ ჩამოვაცილებ ისა ჩემ შულს ახლა დედაჩემს ვერ მოუყვები მაგ ისტორიებს მაგრამ სხვა რამეს მოყვები ნუ დედაჩემი იყო გაგიჟებული ნიშნებზე სკოლის პერიოდში მე ქუთაისში პირველი სკოლა დავამთავრე ხო და ისა რა ქვია დედაჩემის სკოლაში მოსვლა შიშის ძარცემ და მეც და მასაებლებსაც ხო იმიტომ ქალი იყო ნიშნებზე გადარეული თუ გინდა სრული დებილი ვიყოფილიყავი საგანში იყო ნიშანი მქონოდა ახლა ის ნიშანი მე რა სჭირდებოდა ზუსტად ვიცი ახლა გლიაშვილის ქალია იქ ნათესაებში მეზობლებში რაღაცეებში ხო და ისა რა ქვია ანუ ცოდნა არაიდან ნიშანი უნდა მქონოდა მაგალი ხო და უი არა ამ ნიშნის გამო მე ახლა ხო კაი ახლა არ გეკნებოდა და იქ შეწუხებები სახში და ისა შვილგა უნდა შეუყოშდეთ ცელში და რაღაცა მიდიოდა ასე და ნოდარი გამორთე რუბლინიკი დაუძახებ და ვითომ ახლა ვხვდებოდი ახლა მე ამას რაზე ჯდავდა და მე ერთხელ მამაჩემმა კი უთხრა რომ ზოგიერთი ლევი ხაზი გქოთ იყო ადრე ხო და ლევი ხაზი მართლა არ შეუყო რა იმეში გამოდია კეთო ან ვითომ თავს იკლავდა ვითომ თავს იკლავდა ხო ხო და ამ შიშით რომ დედა არ მომიკვდეს მე ამ ძალით ხანსალობდი და ხანთუბერსავლობდი ნიშას ვინც არ მიწერდა და ისტერიკებს მართავდი და შეწუხდებოდა ფარტხალებდი ასე რაცე ვაკეთებდი და მე სასრაბოზე იძახებდნენ არიქა სკანდალი სკოლაში ვისურდა და არა შვილო უღონდა ხა კარგად იყავი და მახსოვს ისტორიის გაკვეთიზე ერთხელ შემწუხდი რომ ესა მაგალნიშას არ მიწერდა და გაგვიძახა რამდენიმე ადამიანი ხო და ესა და აგფარტხალებ უკვე სასრაფო მოყავდა და დაათო შვილო მეუნება ისა მასეებელი ისტორიის მასეებელი დღეს ვინც გავიძახე ყველას გიწერთ ფრიხუთიანებს გაიგე და ჩავხედე და ამ ჩემ შეწუხებულზე სხვასაც უძერა ხუთიანი მე მართლა შემწუხდი მე უთხარი ეგენი რა შუაშია ჩემ თავზე შემწუხდი და გადავიდე ყველას რო დაუწერა იმას ეგონა გადაივირებოდი სიხარულისგან სხვა კლასელებს რო დაუწერეს ხუთიანებს ხო და მართლა გინაღამ შევწუხდი მაშინ ხო ისე ავყევი ნერვებს და ხო და ნუ სერიოზული ისტერიკებს ცალკე დედა შეიმართავდა ისტერიკებს ამ ნიშნის გამო ხო და ის იცოდა რომ ნიშანი მოყოლა და მაგალ ხო და ხაზო არ მიშ. აშანტაჟებდი მაქსიმუმ. ხო, აშანტაჟებდი. მე დედაჩემი, მე მასაებლეს, მასაებლე დედაჩემს და ასე ეს არა ქვია, ეს როტაცია გრძელდებოდა თელი 12 წელი სკოლაში 11. თუ რამდენი ვსავლოთ. ხო, ხო 11 ჩვენ დროს. ხო და ესა და ამ ნიშნებზე, ხო, ხაზო არ მიწერს, გადასარევი ქალბატონი მყავდა ხაზვის მასავლებელი, არაჩეულებული ქალბატონი ისრაელის ხორობს ახლა. ხო და ესა და ძალიან სერიოზული ხაზვის მასაებელი კი არ იყო მარტო პირველ სკოლაში უბრალო მასაებლები არ გყავდა. ვიღაცა იყო ან ქალაქის მეთოდისტი, ან დაუშვათ მათემატიკას გასავლდა
ვიღაცა ეკონომისტის მეცნიერებათა კანდიდატი, ვიღაცა ლექციებს კითხულობდა უნივერსიტეტში, ხასვასებელი ყავდა, ნახევარ ქუთაისი მის დაპროექტებული იყო. ხო, ასე რომ სულ სერიოზული მასწავლებლები ყავდა, რომ ეხა მათ კვალიფიკაციაში ეჭ ვერ შეიტანდი, მithumede დედაჩემი. და ვერ დაგიწერ შვილო მაღალ ნიშანს მეუნება, ვერ უყურებ, არ არის პარალელური ესფეები, პარალელური იყოს და რაც ხა ასე აცდენილი იყო, ასე ყოდა დაგაცული. ხო და არ არის პარალელური, ვაიმე გეღვეძებით მე უთხარი, სასწაული მოხდება. ვიცი რაც მოხდებოდა დედაჩემ რომ მოვიდა და ხო და დამიწერეთ და ისარ და ჩამოვიდა დედაჩემი და ნუ ატეხა ერთი ამბავი და რა ხდება და აი ქალბატონო თამილა რა ხდება და ეს არ არის პარალელური, ვერ დავწერ ამბობს. ხო, ხო და ეს მასებელი და ერთი წუთით დედაჩემა დაუძახა და ჩემ ხელს უაწევდა და ჩვენ ჩერდებოდით სახშვალა. ხო და ესა გაჩერდა მასაებელიც როგორც აქ ეს მაგია რაღაცა ხელს უაწევს უაწევს. და ესა და გამოართვა ეს ისა. ხო. უყურებს დედაჩემი. პაუზა. ძალიან კაი პარალელური. მოიწონა დედაჩემ. აი, კაი პარალელურია. ხო, ვარიტყოდა რომ არ არის პარალელური. ხო, მოეწონა. ანუ დაწერეო ნიშანიო, კაი. დაუდასტურა. ხო, დაუდასტურა. და დააკვირდა. მოკლედ ესე იგი. აი, მართლა ბედნიერი ვარ ხოლმე, შენ რო ჩემთან მოდიხარ სტუმრად დათხო. აი, ძალიან დიდი მადლობა, ვანო. იმიტომ რომ ძალიან მათამარებს. მართლა ძალიან მიხარხარ და ძალიან გაფასე. დიდი მადლობა. უდიდეს პატივს. დიდი მადლობა. უდიდეს პატივს შე არა მარტო მე მთელი ჩვენი მაყურებელი, მთელი საქართველო რა. და ანუ მე ხო ნათქვამი მაქვს შენთვის, რომ წელიწადში ერთხელ ყოველთვის არის შენი ადგილი ამგვარად. ბატონო, მე მეგონა იმ ტელევიზიის ეთერი მქონდა ნაკიდი, თურმე შენი გადაცემის ეთერი მაქვს ზოგადად ნაკიდი. გასაგებია. ხო, და რა ვიცი, აი წარმატება მინდა გისურვო. ბავშვი როგორ აკლავს ბოლოსკენ გითხარი? ბავშვი კარგად არის, ბაკურიანში თქო გითხარით, ისა რა ქვია, ესე იგი მე რახან каранტინი ვერ მომიხერ ხეს, ხალხი გამეწალა. დაანჩენი საქართველოა каранტინში. ხო? ბავშვი კარგად არის, სხვათა შორის ისა ამ ჩემი მეუღლე მეუბნება რომ ისწავლაო სიტყვაო ჯერ დედამამარ ქონდა ძახებული, ასე 400 რო დაინახოს დაადეს და 900 იძახისო. ვა, გადმოვასკრის სამსახური და შევწყვიტე ყველაფერო. ბავშვმა პირველს თქვა და გადაუშალეთ და რა არის ეს мама უთხარიო და რა არის мама ეს მეუბნები და თხა დაიძახა თხაზე. Ну, бавши гениосия. Бавши угорებს, ხაზე იძახ, ხაზე და ну, ეხა ჩქარა Facebook-ში უნდა დავწერო, რომ ბავშვი არის გენიოსი. ხა, ჯერ ყველა მშობელს ხო დეჩემი ჩახლი თავიშვილი გენიოსი გონია. ხო და მე ეს მართლა გენიოსია. ხო, მაგრამ მაინც შევეჭდი. კიდე მიუტანე, რა არის ეს თხა, თქვა თხაზე. გადავფურცლე, ჟირაფს დავადევი ხელ. ეც мама ვეუნები, თხა დაიძახა ჟირაფს. გადავფურცლე კიდე და ბეგემოტი ჩანს. ეს мама თხა დაიძახა. მე ვხდი რომ ჩეულებრივი ვარში. უბრალოდ ისწავლა სიტყვა თხა. აი. აი, მე სუპერია. სუპერია. ზარმაგარია თხა. თორმე თხა ისწავლა და არა ისა ცოლის გარჩევა. დიდი მადლობა, რომ მოხედი ჩემს გადაცემას. დიდი მადლობა. მოკითხვა შეცო ჯახს დედა შენს განსაკუთრებით, იმიტომ რომ დედა შენის ისტორიებით ძალიან ბევრი кай განაცემა გამომივიდა. და წარმატებები მინდა გისურვო. გაიხარე. ძალიან დიდ პატივს, ბატონი დავით ლიკლიკაძე იყო დედა შენს. დიდი მადლობა.